მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენთვის იშლება ოშოძენ ტარო ასეთ თემაზე: ტაროს გაშლა იღბალზე და ბედზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია და თქვენზე რეზონირდეს. ტაროს გაშლა იღბალზე და ბედზე. მომავლის იღბალზე და ბედზე ნახუთაბა. როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? ეხლა როგორ გხედავთ ნახუთაბა ტარო? როგორ გხედავთ ამ პერიოდში, ამ ეტაპზე? როგორი გულობთ ყოველ ადამიანი ხართ? როგორი სუფთა სულის ადამიანი ხართ? როგორი მიმდობი ხართ? გჯერათ ყველასი? ილუზიებში? რატო იმყოფებით ილუზიებში? ჯერ ერთი ნუ გჯერათ ყველასი და მეორე ილუზიებში ნუ იმყოფებით. გამოდით ამ ილუზიებიდან და ესეც კიდევ ნუ გჯერათ ყველასი. ნუ გჯერათ, თქვენ როგორიც ხართ, ისეთი ნუ გონიათ ყველა. თავისუფლება გწყურიათ, თავისუფლება. თქვენი პატიოსანი ხასიათის გამო იჩაგრებით ჩემო კარგო. თქვენ გინდათ განთავისუფლება. ჯერ პირველ რიგში მოდით თქვენი ამ ხასიათიდან განთავისუფლდით, ხო? იღავით უფრო ჭკვიანი, ცოტა ეშმაკიც. ცოტა რაღაცა დოზირებულად ეშმაკობაც აუცილებელია. ძალიან ეშმაკი კი არა, დოზირებულად. ეშმაკობა არის ჭკუა და გონება. ჭკუა და გონება კი ადამიანს უნდა ქონდეს, რაც საჭიროა ცხოვრებაში. თითქოს რაღაც ბორკილები გადევთ, იცით? რაღაცა შებურკილობა გავთ, რაღაც სიტუაცია ისეთი, რომ ვერ გრძნობთ თავს თავისუფლად. არადა ისე ახლოს არის, იცით, თავისუფლება თქვენთან? თან შეგიძლიათ განთავისუფლდეთ, თან არა. მაგრამ რაღაცა სიტუაციაში იმყოფებით, რომ ვერ ხართ თავისუფლად. დროა, რომ თქვენი სიტყვა თქვათ ცხოვრებაში. და დროა, რომ თქვენი რა ჩვენოთ, იცით, ადამიანებს, რომ შეგიძლიათ საკუთარი თავის დაცვა ღირსეულად. აი, შეგიძლიათ. ის დრო არის დამდგარი უკვე. რომ ადამიანებს აჩვენოთ, რომ მე ესეთი კი არა ვარ. აი, ესეთი ვარ, მტკიცე ვარ, შეუვალი ვარ და ვეღარ გადამივლით თავზე. ვეღარ მათამაშებთ. აღარ ვარ თქვენი ზეგავლენის ქვეშ. თქვენ რომ ადრე ჩემს მანიპულაციას ახდენდით, მე აღარ ვარ ეხლა თქვენი ობიექტი, რომ ესე კიდევ მანიპულაცია მოახდინოთ. აი, უკვე ის დრო დადგა, რომ თქვენ ესეთი განაცხადი გააკეთოთ. საკუთარ თავში დარწმუნებულობა ჩანს უკვე. აი, ნახეთ, ახალი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. საკუთარ თავში დარწმუნებულობა. ოცნება. თქვენი ოცნება მიმართულია, რომ კავდეთ, გვერდით ერთგული მეგობარი, საყვარელი ადამიანი. და რომ მოგბეზრდათ მარტოობა. აცნობიერებთ ამას ყველაფერს და რაზე ვსვლით ჩვენ ახლა კარტს? საჯარო გაშლა, ტაროს გაშლა იღბალზე და ბედზე, ხო? მოდით ახლა ვნახოთ. იღბალი. ახლა როგორ ხედავთ? უკვე ვთქვით, როგორ ხედავთ ახლა. ახლა ვთქვათ იღბალი და ბედი. რა იღბალი და ბედი მოდის თქვენკენ ნახოთ? რა იღბალი და ბედი მოდის თქვენკენ ნახუთაბა? თქვენს მომავალს როგორ ხედავს ოშოძენ ტარო? ოცნებიდან უნდა გამოხვიდეთ, ეს არ გაწყობთ თქვენ, ისევ ოცნება ამოვიდა. და წარსულზე ჩაბღაუჭება. ოცნება და წარსულზე ჩაბღაუჭება არის თქვენი მტერი. ჩათვალეთ, რომ აი ეს ორი ანელებს თქვენს ცხოვრებას. იღბალი, რომელიც გიახლოვდებათ.
იმისათვის რომ იღბალს კარები გაუღოთ და შემოუშვათ, თქვენ თვითონ უნდა განთავისუფლდეთ პირველ რიგში, თქვენ თვითონ. თქვენ თვითონ უნდა განთავისუფლდეთ ოცნებისგან, წარსულზე ფიქრებისგან, აგრეთვე იმ ადამიანებისგან, ვინც აქამდე თქვენს манипуляციას ახდენდა. ყვეთრად უნდა თქვათ: კიზე კი, არაზე არა. ისე კი არა, რომ სხვებმა დაგიყოლიოთ. არა, თქვენი პრინციპული აზრი უნდა გქონდეთ. მოგზაურობა, იწყება თქვენი მოგზაურობა ცხოვრებაში. აი ნახეთ და თქვენ აღწევთ ბედნიერებას. მართალია დაბრკოლებებით და მართალია ბარიერებით. ნახეთ, ბევრი ბევრი ბარიერი, მაგრამ თქვენ მიიწევთ ზევით ზევით და აღწევთ მიზანს ადრე თუ გვიან. ეს არის მოგზაურობა თქვენი ცხოვრებაში, მოგზაურობა. ანუ ის პერიოდი, რაც თქვენ გაიარეთ, ეს არის სტაგნაცია თუ არ ვიცი რა ქვია ამას. სხვების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდით, გესმით? და აი ეხლა არის ისეთი პერიოდი, როცა თქვენ იღვიძებთ და ამას ყველაფერს აცნობიერებთ, რომ თურმე ასე არ უნდა გეცხოვრათ აქამდე. ცნობიერება ვახსენე, აცნობიერებ და არის ამოვიდა კიდევაც ცნობიერება. ბედი, ბედი და იღბალი. ბედი და იღბალი. რატომ გაქვთ ჩაგედილობა ბედზე? ბედზე გაქვთ ჩაგედილობა, ნახეთ. კარმული არკანი ამოდის. აი რაღაცნაირი ბნელი, ბნელი არკანი. ეს არის გამაფრთხილებელი არგანი, რომ რაღაც გარდამავალი პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენი გარდაცვლილი ახლობლები წუხან თქვენს ცხოვრებაზე, თქვენს ბედზე. ისინი ლოცულობენ თქვენთვის და თქვენც ასევე უნდა ილოცოთ მათი სულებისთვის, რომ ნათელში იყვნენ. იცე რომ იცოდეთ, მათაც შეუძლიათ ჩვენი დახმარება და ჩვენი ხსნა, როგორ იცით, მინიშნებებით. მინიშნებებით. საერთოდ სამყაროს მინიშნებებს ყურადღება უნდა დაუგდოთ. ეს არის ინტუიცია, ეს არის სამყაროს თანადგომა. აქ ამოვიდა კიდევ აი ესეთი რაღაცა, ნდობა. გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა და თან ამავე დროს სამყაროს თანადგომაც ამოვიდა. შეგიძლიათ თამამად იმოქმედოთ რაღაც ჩანაფიქრში და მიყვეთ აი ამ ტალღას თუ აი ამ დინებას თუ აი რაღაც აი ამ მშვიდობიან ვიბრაციებს, რომელსაც მიყავხართ თქვენ სამშვიდობოს. სამშვიდობოს მიყვეთ. შეგიძლიათ ენდოთ, ნახეთ, ნდობა წერია კიდევაც, ნდობა. აბა ნახოთ მეორე ნაპირზე, სადაც მიგი გაგიყვანთ ახლა ეს სამყარო. არ გეჩვენებათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შანსები გაუშვით ცხოვრებაში. ძალიან. რის გამო იცით? თქვენი გაუბედაობის გამო, თქვენი პატიოსნების გამო, თქვენი მენტალიტეტის გამო, თქვენი ადამიანების მიმართ დანდობის გამო, ცოტა დოზირებულად, ცოტა დაუნდობელიც უნდა იყოთ, ჭკვიანიც უნდა იყოთ, ეშმაკიც უნდა იყოთ, დიპლომატიც უნდა იყოთ, დოზირებულად ვიძახი, დოზირებულად. იმისათვის, რომ ადამიანმა თავი გაიტანოს ცხოვრებაში, უნდა იყოს ჭკვიანი და ცოტა უნდა იყოს ყველაფერი. ოღონდაც ეცით რა არის, ქურდი ნუ იქნებით და ავაზაკი და მკვლელი ნუ იქნებით, სწორედ დანარჩენი დოზირებულად უნდა იყოთ ჭკვიანი დიპლომატი, ცოტა ეშმაკიც, მაგრამ კეთილი ეშმაკი, ისეთი არა, რომ სხვა დაძიროთ, სხვა საქმე გაუფუჭოთ, არა, მასეთი ეშმაკი არა. უბრალოდ აი მიხვდებით ალბათ, რასაც ვამბობ, საკუთარ თავის რაღაცნაირად, რომ გაიტანოთ რა თქვენი თავი, გესმით? ასეთნაირად, თორემ ისე ძალიან გიჭირთ ცხოვრება. ასეთი ხასიათით ადამიანს ძალიან გაუჭირდება ცხოვრება, თავის გატანა. ეს არის მორალურობა, წესიერება, წესრიგი, სულ რაღაცა ჩარჩოებში ყოფნა, სულ წარსულის ფიქრებში ტრიალი. ცოდოხართ,
იტანჯავთ თავს. ცოტა განთავისუფლდით. განთავისუფლდით, ფრთები შეისხით. რამდენი წლისაც არ უნდა იყოთ, ყოველთვის დაგვიანებული არ არის. იგზენით თავისუფლება. ამოისუნთქეთ შვებით ცოტა. აი, გახსენე შვებით ამოსუნთქვა და გამოსთა კიდევაც. შვებით ამოსუნთქვის დროა. სწორედაც რო შვებით უნდა ამოისუნთქათ. ამოისუნთქოთ ფრთები, გაშალეთ და ეცადეთ იფრინოთ. რატომაც არა, გამხიარულდით, გაიღიმეთ. გაიღიმეთ, ღიმილი ყველას უხდება. დაღვრემილობა და დაღრეჯილობა არავის. მოდით ვნახოთ, აბა შემდეგ რას მოგიტანთ? ახალი დრო, ახალი პერიოდი, ახალი უახლოესი პერიოდი რას მოგიტანთ? დიდი სიხარული ჩანს. დიდი წარმატება ჩანს, დიდი სიხარული ჩანს. თქვენ თითქოს ათვინიერებთ აი ამ რაღაც სიტუაცია, ამ დაუმორჩილებელ თქვენ ბედს. ახდენთ მოთვინიერებას, მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ აი ეს რაზედაც, აი ნახეთ, ხედავთ აქ ესეთი დაუმორჩილებელი ვეფხვზე ზიხართ, გესმით, და ვაშა-ვაშას იძახით, მაგრამ არ დაგავიწყდებათ, ვეფხვი ის არის, დაუმორჩილებელი ცხოველია. და მას სულ უნდა მოფერება, სულ უნდა კვებო, რომ აი ესეთნაირად თქვენი ზეგავლენის ქვეშ მოახდინოთ და თქვენი მოფერებების ქვეშ იყოს. სულ უნდა ეფეროთ, სულ. იმიტომ რომ ერთხელაც შეიძლება თუ მოაკლებთ აი ამ კვებას, აი ამ ალერს და ამ მოფერებას, შეიძლება მოგიტრიალდეთ და დაგლიჯოთ, ხო? Ну, алегориულად ვამბობ. ამ სიტუაციას, რაც თქვენკენ მოდის, აი ეს წარმატება, დიდი წარმატება, ხო, ამას ჭირდება მოფრთხილება, მოფერება. და უნდა გაწონას სწორდეთ, სამყაროს უნდა უთხრათ მადლობა ამისთვის, ამ წარმატებისთვის, ამ სიხარულისთვის. გაწონას სწორდით, მიიღეთ ეს ბედნიერება და ეცადეთ, რომ გაუფრთხილდეთ, შეინარჩუნოთ, გესმით? დიდხანს შეინარჩუნოთ. ხო, ну, აი ამ გაშლაში აი ესეთი წარმატებული არკანები ამოვიდა. 1 2 ну, ესეც გზაზე. აი ეს გზა. ეს გზა წარმატების მიღწევის გზა. Ну, შემიძლია ეს სამი არკანი გაჩვენოთ, როგორც წარმატების გზაზე პროგრამა, ინფორმაცია. აი ესეთი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. ანუ ტაროს გაშლა იღბალზე და ბედზე. აი ესეთი არკანები ამოვიდა, ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის. შვენიერი ინფორმაცია და ინფორმაციაც ამოვიდა აქ ადამიანზე, რომელსაც ენატრება ცხოვრებაში ბედნიერება, კარგატყოფნა და დიდი ხანი, ძალიან ბევრი წლები იყო სხვა ადამიანების ზეგავლენის ქვეშ. დაღლილი ადამიანი ხართ. დაღლილი, დაკანცული, აი სხვების აზრით რომ ცხოვრობდით აი აქამდე. თქვენ უფლება არ ქონდათ რომ თქვენი ნებით გეცხოვრათ. განთავისუფლდით, მოდით. მოიხსენით ეს ტვირთი. კისრიდან მოიხსენით ეს ტვირთი, რომელიც აქამდე გამძიმებდათ. თქვენს გაქვთ უფლება რომ გაიხაროთ, თქვენს გაქვთ უფლება თავისუფლების და ბედნიერების. გამოხატეთ მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ, შემოკარგებო, მოიწონეთ ვიდეო, ეს ინფორმაცია არის თქვენთვის. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. ვინც იწერს ჩემს ტაროს არხს ეხლად, ან ვინც გამოიწერეთ, ყველას დიდი მადლობა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. იმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და უშუალოდ თქვენ დაუსვით შეკითხვები ტაროს. შეიარაღდით ამ ინფორმაციით და იქნებით თქვენ გაფრთხილებული. როგორ, როდის, რანაირად მოიქცეთ. ეს იქნება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა უშუალოდ თქვენთვის. თქვენი ინფორმაცია გექნებათ. მინდა დიდი მადლობა გითხრათ მოსმენისთვის და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.